გაწერილი. აქედან რა გიტყვის გამგეობიდან რაღაც ფირით გავიყვანო, ხო თქვენს, ხო გადავუყენოთ. ხო, მაგრამ რამდენი ხანია აპირებთ? ასევე ფირით შემოგთავაზეს, ხო? ფირი მე რა ხო, გამოიყვანოს ის და შეიყვანოს ფირი. ის ჩვენი იყო, ჩვენი. 20 დღე აგერ ხართ ეხლა მოგვარდა, ასე არ გვარდება. ასეთ პირობებში, ასეთ ანიმში, ქუჩაში ცხოვრება, რა თქმა უნდა, სიცოცხლის რისკებს ქმნის და ეს არის დაუშვებელი. შესაძლებელია ზამთარი ვერც გადაიტანოს ამ ადამიანმა და ამიტომაც ვიმართავ ხელისუფლებას, რომ თქვენ რაიმე კონკრეტული შემხვედრილი ნაბიჯი იყოს. მე ვიცი რომ იყო შეთავაზება ქირით გაყვანაზე, მაგრამ ოჯახი არ არის თანახმა, მაგრამ რაღაც შეთანხმება უნდა მოხერხდეს აუცილებლად.